Şepesi Georgian organizma biologiyu ve kultivasyonu efektiyani gigmar ebis parglepsi da itko şehvedrebi uke sopel gümme ebis adgilobri mosakleo bastan sadat stres konda pirveli şehvedra ganu xilet biologiyu ve kultivasyonu da gigmili samuşa ebi matan eta duim şele tu rogor mohtes teritoriyiz gamtu ane barakim senare ebi da ilgoz da ase şemdek kargi isa aro mosakleo bam surlad mi ego informatsiya da gigmili samuşa ebtan da kavşir ebi tase ebi şele tu raçesita rogor unda mohtes uke biologiyu ve kultivasyonu şemdek ტერიტორიის მოვლა პატრონობა შემოქთავაზეს საკუთარი ვარიანტები და შევაჯერეთ იდეები. ახლოს დღეებში გაგრძელდება ეს შეხვედრები უკვე სხვა უბნებში მღვიმეების შემდეგ კი ყველა სოფელში სადაც ხდებოდა ღია კერეული წესით მადლის მოპოვება. Ადრე წლებში როცა კომპანიები მოდიოდნენ იხსნებოდა მიწები არ ხდებოდა მისი არც მოსწორებები არაფერი ისეთი არ ხდებოდა რაც შეიძლებოდა სოფლის მოსახლეობისთვის ყოფილიყო სასარგებლო ეხლა არ გუჯერა რომ მართლა კეთდება ჩვენ სასარგებლოდ და არ დაგვაზიანებენ გვიკვირს თუმცა ფაქტის სახეზია რომ კეთდება ნარგავები დაინგრგვევა იონჯა დაითესება და იმედია ტემპს არ დააგდებს კომპანია განაგძობს ასეთ მუშაობებს და ჩვენც მოხარული ვიქნებით. კარგად აკეთებენ ყველაფერს, დაწყილი აქვს და კიდევ და კიდევ ბევრი არის გასაკეთებელიც, მაგრამ აი რაც გაკეთა დღესდღეობით დღემდე არის ძალიან კარგად გაკეთებული ეს ყველაფერი. ჩვენ მოსახლეობა თუ არ მოუვარეთ ამას, ეს რაც არ უნდა გააკეთოს, აი აზრი არ აქვს, ყველაფერს წყალ ჩავარდება ნამუშევრიდან ნამუშევარში.